ჩემი სამშობლოს გადარჩენისათვის და შემდგომში მისი აყვავებისათვის თვითმმართველობის ინსტიტუტის დამკვიდრება ერთ-ერთი უმთავრესი პირობაა, რომლის გარეშეც ვერც ერთი ერი ვერასოდეს შეიმეცნებს თავისუფლების სულს. ჩემთვის პოლიტიკაში ზნეობრივი პრინციპები უმთავრესია და ამიტომაც, რა გინდ დონ კიხოტურად და სასაცილოდ უნდა გამოიყურებოდეს ასეთ უმძიმეს საარჩევნო კამპანიის მსვლელობისას ჩემი მონაწილეობა და დიდი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა აუცილებლად ჩავთვალე, რათა ჩემმა თანამოქალაქეებმა იცოდნენ, რომ ერთსულოვნება, ღირსება, ზნეობრივი პოლიტიკა და ურთიერთთანადგომა ჩვენ აუცილებლად გადაგვარჩენს. გზაჯვარედინზე ვდგევართ ალბათ ერთ-ერთ გზაჯვარედინზე ამ არჩევნებისას და თუ ეს არის გზაჯვარედინი ჩვენი გადარჩენისა, რომლისკანაც ბინდი და ჟიჟაჟი დარჩება და ეს ყოფილიყოს განთიადის დასაწყისი. მე როგორც საერო უნივერსიტეტის, შიდა ქართლის საერო უნივერსიტეტის ლექტორ-მასწავლებელი, ჩემ სტუდენტებთან ერთად მივმართავ კეთილი ნების ყველა პატიოსან ჩემს თანამოქალაქეს. მიეცით ხმა სინდისს, ზნეობას, ენერგიულ ქმედებას, რომ ერთად გადავრჩეთ და შევძლოთ ჩვენი ქალაქის აღზევება.